გამარჯობა. ტრადიციის ამებ ყველას გიხდით მადლობას, ვინც უყურებთ ჩემს ვიდეოებს, ვინც გამოიწერეთ ჩემი არხი. სხვადასხვა ასეთი ცოტაა, იმიტომ რომ YouTube-ის ანალიტიკა მემაძლევს შემდეგ მონაცემებს. 91% ადამიანებისა უყურებს გამოწერის გარეშე. ძალიან გთხოვთ, გამოიწეროთ არხი, რადგან ეს მე სტიმულს მაძლევს შემდეგი ვიდეოების გაკეთებისთვის. ასევე ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც აკომენტარებს, ვინც კითხვებს მისვამს და მე სწორედ დღეს მინდა რამდენიმე კითხვას გავცე პასუხი. პირველ რიგში ეს ეხება თუ რატომ ვაპანიკებ მე ადამიანებს. მოდით იქიდან დავიწყოთ, რომ დაპანიკებასა და გაფრთხილებას შორის ძალიან დიდი სხვაობაა. ჩვენ რომ სეისმურ ზონაში ვართ, ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, ჩვენ რომ აუცილებლად გველის მცირე თუ დიდი მაგნიტუდის, მაღალი მაგნიტუდის მიწისძვრები, ეს ფაქტია და ამას ჩვენ ვერ გავექცევით, ჩვენი საქართველო, ჩვენი კავკასია დევს სეისმურად აქტიურ რაიონში. მას ქვემოდან აწვება გიგანტური კონტინენტი აფრიკის და ის ფილა, რომელზეც ეს კონტინენტი დევს, ასევე მას აწვება არაბეთის ფილა და სწორედ ევრაზიის, არაბეთის ფილისა და აფრიკის ფილის კონტაქტის ადგილზე ვართ ჩვენ. ამიტომ ჩვენს რეგიონში ისე ვიმეორებ, ხშირია მიწისძვრები და ეს მიწისძვრები სხვადასხვა სიმძლავრის მაგნიტუდით აუცილებლად იქნება მომავალშიც. პანიკი საფუძველი, რა თქმა უნდა, არ არსებობს, მაგრამ გაფრთხილებულები მაინც უნდა ვიყოთ. ამიტომ მე ახლო მომავალში ერთ-ერთ ვიდეოში მოგიყვებით, თუ როგორ უნდა დავიცვათ თავი მიწისძვრის შემთხვევაში და შენებლობის როგორი ნორმებია დღეს მიღებული მსოფლიოში იმ ადგილებში, სადაც მაღალი მაგნიტუდის მიწისძვრები არის მოსალოდნელი. ჩვენი დედამიწა არის უნიკალური პლანეტა. მას ჰყავს უნიკალური თანამგზავრი. იგი ბრუნავს უნიკალური ვარსკვლავის მზის გარშემო. მისი აგებულებაც უნიკალურია. აი, ამდენი უნიკალურობა ერთად მე მინდა უბრალოდ გავშიფრო, რაში მდგომარეობს. ის, რომ მზე არ არის უფრო ძლიერი ან უფრო სუსტი. ის, რომ დედამიწა ზუსტად იმ ადგილას ტრიალებს მზის ირგვლი, სადაც სიცოცხლის ჩასახვა არის შესაძლებელი. რომ ჩვენი თანამგზავრი მთვარე ოდესღაც 4 მილიარდ 700 მილიონი წლის წინ იყო დედამიწის ნაწილი, შემდეგ მოწყდა მას და ამაზე ჩვენ ცალკე შეიძლება ვიდეო გავაკეთოთ, დაიწყო მის ირგვლი ბრუნვა და ზუსტად იმ სიმაღლეზე, რომელიც აუცილებელია სიცოცხლის არსებობისათვის დედამიწაზე, ესეც უნიკალური შემთხვევაა. ჩვენ ფაქტიურად ვცხოვრობთ გავარვარებული ქვის, რკინის, ნიკელის ბურთზე, რომლის ქერქიც გახლავთ აი ზუსტად იმავე სითხელის, როგორიც აი ლეღვის კანია. აი უკვე შიგნით ხდება საოცრებები. წარმოვიდგინოთ, რომ რადიუსი დედამიწის არის 12000 კილომეტრი. ქერქი, რომელზეც ჩვენ ცხოვრობთ, არის 10-დან 40 კილომეტრამდე. 12000 და 40 კილომეტრი. საოცარი სხვაობაა. ზოგიერთ ადგილას ეს ქერქი უფრო თხელია, მაგალითად თბილისის მიდამოებში და ამიტომაც ჩვენ გვაქვს აქ ცხელი წყლის საბადოები. ანუ ტემპერატურა დედამიწის ქერქში დაახლოებით 4 კილომეტრიდან უკვე 100 გრადუსია. დედამიწის მანტია, რომელიც გავარვარებული თხიერი მასაა ფაქტიურად, არის სწორედ მიზეზი იმ მოძრაობებისა კონტინენტის, რომელსაც ჩვენ ვაკვირდებით, და მიწისძვრების მიზეზიც და ასევე მანტიის ქვეშ არსებული ორი ბირთვი. ერთი უფრო თხევადი, რომლის ტემპერატურა არის 1000 გრადუსზე მეტი და მის შიგნით კიდევ არის პატარა ბირთვი, შიდა ბირთვი, რომელშიც ტემპერატურა არის დაახლოებით ისეთივე, როგორც მზეზე, 6000 გრადუსი, და არის წარმოუდგენელი წნევა. 10 მილიონჯერ უფრო მეტი ვიდრე დედამიწის ზედაპირზე. ამიტომ აქ მეტალები, ძირითადად რკინა და ნიკელი, არის მყარ მდგომარეობაში. ეს ყველაფერი ერთად ტრიალებს და წარმოქმნის ელექტრომაგნიტურ ველებს.
ესეც უნიკალური თვისება არის ჩვენი დედამიწის. რაში არის ამ მაგნიტური ველის მნიშვნელობა? პირველ რიგში იმაში, რომ იგი გვიცავს ჩვენ როგორც საფარი მზის მავნე გამოსხივებისგან. ასევე იგი გვიცავს იმისგან, რომ მზის ქარმა არ წაშალოს, არ გაფანტოს ღია კოსმოსში ჩვენი ატმოსფერო, რაც ხათაშორის დაემართა მარსს. მას ოდესღაც ატმოსფერო ჰქონდა, შემდეგ მისი ბირთვის გაცივება დაიწყო, მან დაკარგა ელექტრომაგნიტური ველი და მასზე აღარც წყალია, აღარც ატმოსფერო და მარსი ფაქტიურად მტარი პლანეტაა. აი, ავიღოთ მაგალითად ისლანდია. ისლანდია ძევს ორი ფილის დაშორების ადგილას. ამიტომ აქ ძალიან ხშირია ვულკანების ამოფრქვევა, ფაქტიურად სულ არის მიწისძვრები და აგვისტოში, წელს აგვისტოში მოსალოდნელი იყო გიგანტური ამოფრქვევა, რომელიც საბედნიეროდ ჯერჯერობით არ მოხდა. თქვენ გახსოვთ, რომ 2010 წელს ძნელად გამოსათქმელი ისლანდიური სახელი ჰქვია იმ ვულკანს, მოხდა ვულკანის ამოფრქვევა და მაშინ შეწყდა თითქმის ფრენები ევროპის მასშტაბით. რატომ? იმიტომ, რომ ეს მაგალითად მე ჩამოტანილი მაქვს ეტნას ვულკანიდან, ეს კი სანტორინის ვულკანიდან. ეტნას მხარეს მშვენიერი ამინდია. ესეთ ამაზე იწევს სიარული. აი, მაგარი ცხელია. ეს გახლავთ ის მასა, ის ლავის ნატეხი, რომელიც ვულკანებიდან ამოდის. ძალიან დიდი ნაწილი ვულკანებიდან ამოფრქვეული მასისა გახლავთ ეგრეთ წოდებული კორუნდის ფხვნილი. კორუნდი ალმასის შემდეგ ყველაზე მყარი მინერალია. იგი იფანტება ჰაერში, რა თქმა უნდა, მისი ჩასუნთქვა ძალიან ცუდ შედეგებს იწვევს, იმიტომ რომ მას ბასრი კიდეები აქვს. პარალელურად იგი აზიანებს თვითმფრინავის ტურბინებს. ამიტომ ფრენები შეწყდა. ფაქტიურად სამი თვის განმავლობაში ევროპაში ფრენები არ იყო. სწორედ იმის გამო, რომ დაზიანების საშიშროება არსებობდა თვითმფრინავის ძრავების. რაც შეეხება თვითონ ვულკანებს, საქართველოში გახლავთ ასეთი ვულკანები, რამდენიმე პლატო გვაქვს ჩვენ ასეთი, მაგალითად ყელის პლატო ვულკანური, ეს არის ჯავახეთში, თქვათ იგივე ფარავნის ტბის მიდამოებში, ეს გახლავთ კავკასიონზე, მთავარ კავკასიონზე რამდენიმე დიდი ვულკანი გვაქვს, რომლებიც ისტორიულ წარსულში იფრქვეოდნენ, ისინი ზეგავლენას ახდენდნენ ჩვენი წინაპრების ცხოვრებაზე და ამაზე ჩვენ მომავალში გვექნება საუბარი, ძალიან საინტერესო საუბარი არქეოლოგთან, პროფესორთან, ნიკა თუშაბრამიშვილთან, რომელიც სწავლობს სწორედ პირველყოფილი ადამიანების და ნეანდერტალელების საცხოვრებელ გარემოს, თუ სად ბინადრობდნენ ისინი, რა სჭამდნენ, როგორ იქცეოდნენ, ეჯვარებოდნენ თუ არა ისინი ერთმანეთს და ძალიან ბევრ საინტერესო საკითხზე გვექნება საუბარი. მიწისძვრებთან ერთად შესაძლებელია თუ არა ვულკანების გაღვიძება საქართველოს და კავკასიის ტერიტორიაზე. ეს იმდენად ვრცელი თემაა, რომ ამაზე მე ცალკე ვიდეოს გავაკეთებ. ახლა კი დაგამშვიდებთ, რომ ჯერჯერობით მსგავსი რამე არ არის მოსალოდნელი. ძალიან ბევრი კითხვა შესაძლებელია თუ არა კითხვაც არის და ზოგიერთი მტკიცებით ფორმაშიც კი ამბობს ამას, რომ შესაძლებელია და აუცილებლად ასე ხდება ხელოვნურად მიწისძვრების, ქარიშხლების და სხვა კატასტროფული ბუნებრივი მოვლენების შექმნა. უნდა გაგაცმილოთ ასეთი თეორიის მომხრეები, რომ არ შეიძლება, არ ხდება. მიწისძვრის გამოწვევა, თქვენ წარმოიდგინეთ, ეს არის გიგანტური ფილებია, რომლებიც მოძრაობაშია. რა რომელმა იარაღმა უნდა შეძლოს და დაძრას ეს ფილები იმაზე უფრო ადრე, ვიდრე ისინი თავისით დაიძრებიან. ასევე შეუძლებელია ვთქვათ ქარიშხლების და ძლიერი წყალდიდობების ხელოვნურად გამოწვევა. კი, თუ დამტკიცდა, რომ ადამიანს მიუძღვის ბრალი დედამიწის დათმობაში, და ეს ძალიან საკამათო თემაა და ამაზე შეიძლება ცალკე ვიდეოც გაკეთდეს, ამ შემთხვევაში
შეიძლება ვთქვათ, რომ ვთქვათ, ქარიშხლები, ძლიერი ტაიფუნები, წყალდიდობები, ძლიერი წვიმები შეიძლება იყოს ადამიანის გამიზნულად კი არა, უბრალოდ იმ საქმიანობის შედეგი, რომელსაც ჩვენ დედამიწაზე ჩავდივართ. თბილისზე იყო რამდენიმე კითხვა, სად არის ყველაზე უსაფრთხო რაიონები. ერთ-ერთი ყველაზე უსაფრთხო ადგილი მშენებლობის თვალსაზრისით გახლავთ რუმცუბიძის პლატო. აქ არის კლდოვანი ნიადაგი და ამ კლდოვან ნიადაგშია ჩაშენებული ეს მაღლივი კორპუსები. და რამდენადაც მე ვიცი, ეს კორპუსები ისეა გათვლილი, რომ გაუძლოთ ძალიან მაღალი მაგნიტუდის მიწისძვრებს. შედარებით სუსტი გრუნტები გახლავთ, აი მაგალითად თაწმინდას. თაწმინდის თითქმის მთლიანი განაშენიანება, ეს ძველი განაშენიანება არის თაწმინდიდან ჩამოტანილ ნაყარ ნიადაგზე, ეგრეთ წოდებულ გამოტანის კონუსზე. რაც უფრო რბილია ნიადაგი, მით უფრო რთულია მასზე ისეთი სახლის აშენება, რომელიც მაღალი მაგნიტუდის მიწისძვრას გაუძლებს. ეს არავითარ შემთხვევაში არ გვაძლევს ჩვენ პანიკის საფუძველს, მაგრამ მაინც უნდა ვიცოდეთ, რომ აქ აშენებული სახლები თუ არ არის ძალიან მკაცრად დაცული სამშენებლო ნორმები, სეისმომედეგობის უფრო საშიშია, ვიდრე თქვათ ნუცუბიძის პლატოზე. ახლა რაც შეეხება ეშერის ლაბორატორიას, რომელზეც ძალიან ბევრი კითხვა იყო, რომ რა ხდებოდა ეშერის ლაბორატორიაში. არსებობს უამრავი ჭორმართალი, არსებობს რაღაცა ყვითელ პრესაში ხშირად ჩნდება ხოლმე შეთქმულების თეორიის გავსი, რომ იქ რაღაც სეისმური იარაღი მზადდება, რომ ბაქტერიოლოგიური იარაღი მზადდება. ამის შესახებ მე არაფერი ვიცი და რატომ ძალიან დიდი ეჭვი მაქვს, რომ იქ არც არაფერი არ ხდება. არის ესეთი კითხვები, ძნობენ თუ არა შინაური ცხოველები წინასწარ მიწისძვრას. ბევრი ექსპერიმენტი ჩატარდა იაპონიაში, ჩინეთში, შეერთებულ შტატებში და დაადგინეს, რომ ვერც ერთი ცხოველი წინასწარ ვერ გრძნობს მიწისძვრას. ამიტომ თქვენ ზავლებზე და კატებზე და აკვარიუმში მყოფ თევზებზე მანდამაინც მათ რეაქციებს უნდა ეყნობით, იმიტომ რომ ისინი მხოლოდ მას შემდეგ გრძნობენ მიწისძვრას, რაც იგი უკვე მოხდა. იყო კითხვები ხვამლის მთასთან დაკავშირებით. ტარდება თუ არა ექსპედიციები? ექსპედიციები ტარდება, მაგრამ არა იმ ინტენსივობით და არა იმ დაფინანსებით, რომელიც ამ მთის შესწავლას და მის არქეოლოგიურ კვლევას ჭირდება. სამწუხაროდ დღესდღეობით საქართველოში ფული ცოტა სხვა რაღაცეებზე უფრო მეტად იხარჯება, ვიდრე მეცნიერულ კვლევებზე. ამიტომ დიდ შედეგებს ჯერჯერობით ნუველით, მაგრამ თუ კი რამე გამოჩნდება საინტერესო, ჩემი მეგობრები მუშაობენ იქ და ისინი შემოტყობინებენ და აუცილებლად მე შემოგთავაზებთ ამის შესახებაც პატარა ვიდეოს. რამდენიმე კითხვა იყო, თუ როგორ დაიღუპნენ ის სამი ადამიანი, რომლებიც ფაქტიურად სული შამდგმელები იყვნენ ხვამლის ექსპედიციის. არანაირი შეთქმულების თეორია აქაც, ჩვეულებრივი დაავადებებით, რომლებიც ადამიანს ემართება ხოლმე. თუ შეამჩნიათ ჩემმა მუდმივმა მაყურებლებმა, მე ყოველთვის ვცდილობ გაქცეთ პასუხი თქვენს კომენტარებზე, კომენტარების ქვეშ დაგიკომენტაროთ. დიდი მადლობა მინდა კიდევ ერთხელ მოუხადო ყველას, ვისაც მოგწონთ ჩემი ვიდეოები და რომ არ ვიყოთ ეგოისტები და სხვებმაც ნახონ მსგავსი კონტენტი, გთხოვთ, რომ იგი გადააზიაროთ სოციალურ ქსელებში, სადაც მიგიწვდებათ ხელი. ინსტაგრამი იქნება ეს, ტიკტოკი იქნება, ტვიტერი, რომელსაც ახლა X-ი ქვია, და რა თქმა უნდა ფეისბუქი, რომელიც საქართველოში კვლავ კიდევ ძალიან პოპულარულია. მე ამით მინდა დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე შვიდ და წარმატებულ კვირას გისურვებთ.